მოიცა. ან ეს ჩემი დიდი ფანტაზიაა, ან ეს კარი აქამდე აქ არ ყოფილა. ასე რომ იმედი მაქვს, რომ არ მეჩვენება და გიჟი არ ვარ. იმიტომ რომ დედაჩემს უკვე აქვს შეკითხვები ჩემს განვითარებასთან დაკავშირებით. სხვებს უნდა ვკითხო. ხალხო, მოდით აქ სასწრაფოდ. არა, მოიცადე. მე ვიცი რას უნდა გავაკეთო. ხალხო, აქ უფასო პიცებს არიგებენ. ვინმე მაგ პიცა ახსენა? თქვენ მხოლოდ საჭმელზე ფიქრობთ. აქ სიტუაცია უფრო სერიოზულია. უფრო სერიოზული ვიდრე შიმშილის პრობლემა? ნახეთ ეს. რა არის ეს კარი? აქ აშკარად არ იყო. ანუ უბრალოდ რაღაცეები მელანდება და საავადმყოფოში უნდა წავიდე. ისე პრინციპში საავადმყოფოში მაინც ხარ წასასვლელი, მაგრამ აქ კარი მართლაც არ იყო. ფაქტია. კითხვებისთვის დრო არ არის. მოდით გავაღოთ. აა! აა! ეს ყველაფერი ყველამ დაინახეთ? თითქოს ჩვენი სუპერძალაა, რომ ყველანაირი უბედურება მოვიზიდოთ. ეს ყველაფერი აუტანელია. ვინ არის? დაგიჭირეთ თქვე პატარა დამნაშავეებო. რა გავაკეთეთ? თქვენ თავხედურად შემოიჭერით სხვა სამყაროში. ჰა, თქვე პატარებო. დრო თქვენ რაღაც სახუმარო რამე არ გეგონოთ. ეს ყველაფერი სახუმარო თქვენ არ გეგონოთ. თქვენ არა მხოლოდ ზოგადად კარგავთ უაზროდ დროს, არამედ სხვა სამყაროშიც მოხვედით დროის დასაკარგავად. მაგრამ მე აქედან არ გაგიშვებ. ვინ ხარ შენ? ვინ ვარ და? მე ვარ დარაჯი, რომელიც ზრუნავს, რომ თქვენმა იმმა ადამიანებმა არ დაარღვიონ სამყაროების ჰარმონია და როცა უნდათ თავისუფლად აქ არიარონ. მომისმინე კარგად. მე ასევე ვარ ის, ვინც გაიძულებთ, რომ სასჯელი მოიხადოთ პარალელური სამყაროს ციხეში. ციხეში? ციხეში ვერ წავალ. ხვალ პაემონი მაქვს. ბატონო დარაჯო, ნუ გააკეთებთ ამას. ახლა თვეში ერთხელ გექნება პაემანი. შენ შეყვარებულს მოუწევს, რომ აქ რაღაცეები შემოგიგზავნოს ხოლმე. პური და წიგნები, მაქსიმუმ. რა უნდა გავაკეთოთ? დარაჯო, ჩვენ ეს ზალით არ გვიქნია. ეს მართალია. სიტუაცია შემდეგია შემიძლია სასწრაფოდ გადაგიყვანოთ, რა თქმა უნდა, აქაურ ციხეში და ყველაფერი მორჩება, მაგრამ დღეს მე ცოტა ისეთ ხასიათზე ვარ, ცოტათი მხიარულზე, ამიტომ ჩვენ ჯერ კარგად გავერთობით ერთად. მოდით დამალობანა ვითამაშოთ და მე მოგძებნით. თუ გიპოვით, ციხეში წახვალთ და რომ ვერ გიპოვოთ, ეს შეუძლებელია. მე დამალობანას თამაშის პროფესიონალი ვარ, ბევრი თქვენნაირი დამიჭერია. ასე რომ მე აუცილებლად დაგიჭერთ აბსოლუტურად ყველას. ახლა მე 20-მდე დავითვლი. დროის ათვლა წავიდა. აა! როგორ ავუხსნა დედაჩემს, რომ მაღაზიაში ლიმონადის საკიდლად წავედი და ციხეში მოვხვდი? ნუ ჩავარდები პანიკაში. თამაში ჯერ არ დასრულებულა. რა? გაიგონეთ რა თქვა? ის პროფესიონალია. ჩვენნაირებს იგი ყნოსვით იჭერს ხოლმე. მე მეშინია. ჩვენ უბრალოდ შანსი არ გვაქვს. მე გთავაზობთ, რომ დავიყოთ და გავზარდოთ ჩვენი შანსები. უფრო გაუჭირდება ჩვენი პოვნა თუ სხვადასხვა ადგილას ვიქნებით. კარგი, ჩვენ ისევ უნდა გავცალკევდეთ. კარგი. უარი არ უნდა მეთქვა, როცა დედამ მთხოვა დეიდა ლუბას 5 წლის შვილთან დამალობანა მეთამაშა. ახლა გარკვეული გამოცდილება მექნებოდა. ჯანდაბა, ახლა საქმე ცუდად მაქვს. უნდა გავიყინო და არ ვიმოძრაო. ფუჩქები? როგორი ბანალურია. შეგეძლო რომ ხის უკან მაინც დამალულიყავი. არა, მე არ ვაპირებ დავნებდე ვიღაც ტიპს, რომელიც საათებით არის გატაცებული. შენ მაინც გარბიხარ ჩემგან. გაიქეცი სანამ შეგიძლია. მალე მაინც ყველანი ციხეში აღმოჩნდებით. დრო ძალიან ცოტა დაგრჩათ. ის მოდის. დარაჯმა არ უნდა მიპოვოს. და თან უნდა დავიმახსოვრო თუ როგორ გავიდი აქედან უკან. დამალული ვარ, ასე რომ მე შემიძლია დრო გავიყვანო. კარგია რომ დესერტი წამოვიღე. შოკოლადი? მე მგელივით ყნოსვა მაქვს. ჩემი ცხვირი ყველაფრის სუნს გრძნობს. ცხადია, მათ მიწიერ საკვებს სუნი ასდის. აქ ვიღაც არის. მე თქვენ აქედან ვერსად გამექცევით. ვერ მომატყუებთ, სულელო დამრღვევებო. თქვენ ძალიან ცუდები ხართ დამალობანას თამაშში. დიახ. სად დავიმალო? სად დავიმალო? ზუსტად, არის იდეა. ასე რომ ჩემი ტაქტიკა შენიღბვაა. ისეთი ცუდი სუნი ასდი საქაურობას, რომ დარაჯი ვერ მიპოვის. მას ალბათ არც კი მოაფიქრდება, რომ მე შეიძლება სადმე ასეთ ადგილას დავმალულიყავი. კარგია, რომ ახლა არავინ არის გარშემო. ვინმეს რომ ეხუმრა, რომ ჩემი სუნი ადამიანს კლავს, ისინი მართლები იქნებოდნენ. ძნელია ნამდვილი საოცარი მამაკაცის სურნელის დაძლევა. ქარო, ქარო, შენ ძლევამოსილი ხარ. დამეხმარე ვიპოვო ის, ვინც იმსახურებს ციხეში წასვლას. პარალელური სამყაროს ციხეში ტყვეობა ერთია, მაგრამ ასეთი გიჟის მიერ აქ დევნა არის ის, რაც ნამდვილი საშინელებაა. ძალიან მეშინია. იმედია მან არ იცის ამ ოთახის შესახებ. სად დავიმალო აქ? ყველაზე აშკარა ადგილას უნდა დავიმალო. იმდენად აშკარა ადგილას, რომ ვერავინ იფიქროს, რომ მე იქ ვარ დამალული. ეს მოულოდნელი იქნება. ოჰ! ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. მიშველებ. ფუჰ, ძალიან გამიმართლა. იმდენად იღვლიანი ვარ, რომ კაზინოში უნდა მეთამაშა. უკვე მილიონებს მოვიგებდი და ბეტმენზე უფრო მაგარ მანქანას ვიყიდდი. მაგრამ ახლა ამის დრო არ არის. ახლა სხვები უნდა ვიპოვო. მეგონა დამალვა კარგად მეხერხებოდა, მაგრამ ძალიან ვთდებოდი. ეს საათიანი კაცი. ეს გიჟი დარაჯი შეპყრობილია თამაშით. ჩვენ მას ვერ დავამარცხებთ. თითქოს გარდაუვალია, რომ ჩვენ ამ თამაშს წავაგებთ. ხელები არ უნდა ჩამოვყაროთ, ცოტა იმედი გვჭირდება. მოიცადეთ ბავშვებო, იქ ტანია ზის. რა სიურპრიზია? ასე რომ სანამ მისი ქალიშვილი პარალელური სამყაროს პატიმრობის ზღვარზეა, მას არაფერი ადარდებს. ის მშვიდად ზის სკამზე და ნაყინს ჭამს იქ. მოდით უფრო სწრაფად წავიდეთ მასთან. ტანია, რას აკეთებ აქ? ო, დედა, ძალიან გვაინტერესებს რას აკეთებ. მე არ ვარ დედა. შემიძლია დაგეხმაროთ. შემიძლია რომ უკან დაგაბრუნოთ. კარგი. ის უცნაურად საუბრობს. მე არასდროს მინახავს ის ასეთი. ეს არ არის დედა, ეს მისი ნაცვლია. ვერ მივხვდი რომ დიდ უბედურებაში ვართ? მომისმინეთ. იცოდეთ რომ პარალელური სამყარო რეალურისგან ძალიან განსხვავებულია. მხოლოდ სამივე დავალების შესრულებით შეძლებთ ტანჯვისგან თავის დაღწევას. რატომ არის მისი სიტყვები ასეთი იდუმალი? რა არის გაუგებარი? ჩვენ უნდა შევასრულოთ სამი დავალება, რომელიც დაგვეხმარება სახლში დაბრუნებაში. რა დავალებებია? მომისმინეთ, მოემზადეთ ტანჯვისთვის. თქვენ ახლა ბევრი დესერტის ჭამა მოგიწევთ. ო, ეს მომწონს. დესერტები? ესენი კარგია. და რატომ უნდა იყოს ეს მტანჯველი? იქნებ დიდი ბედნიერების გამო? დაგავიწყდათ? ტანიამ მჯდომარომ ამ სამყაროში ყველაფერი საპირისპიროა. ანუ გამოდის რომ აქ დესერტები რაღაც საზიზღრობა იქნება? ვაუ, რა არის ეს? რატომ უნდა ვჭამოთ ყოველთვის რაიმე საზიზღარი თავის გადასარჩენად? მოსაბეზრებელია. კარგი. მეორე ამოცანა ალბათ ამ ყველაფრის შემდეგ გადარჩენა იქნება. ბავშვებო, პრობლემები გვაქვს. ის მოდის. ჭამეთ ყველაფერი უფრო სწრაფად. იმისთვის რომ ბედმა სახლში მიგიყვანოთ, გაუკეთეთ ერთმანეთს რაიმე კარგი. ეს არის მეორე დავალება. რა არის მეორე დავალება? რაღაც კარგის ერთმანეთისთვის გაკეთება. კარგი, ასე რომ თუ ყველაფერი პირიქითაა, რაღაც ცუდი უნდა გაუკეთოთ ერთმანეთს. ეს რა ლოგიკაა? რაღაც უნდა გავაკეთოთ. აბა თავის გადარჩენა არ გინდა? არასდროს მიფიქრია რომ ამას ვიტყოდი, მაგრამ დამარტყით ბავშვებო, მიდით. რა კარგია? მოიცადეთ, შეგიძლიათ რომ მე წყალი შემასხათ. მეც შემასხით. სიამოვნებით. მესროლეთ ბალახი, ტალახი, რაღაც უსიამოვნო. ნებისმიერი რამე სწრაფად. არასდროს მიფიქრია რომ ამას გავაკეთებდით. წავედით. მიიღეს. ვფიქრობ, ამან აუცილებლად იმუშავა. ნარჩენია მხოლოდ ერთი დავალება და ჩვენ თავისუფლები ვიქნებით. როგორ გავიგოთ რა არის მესამე დავალება? ტანიას უნდა დაუბრუნდეთ. რა მოხდება თუ იქ დარაჯი იქნება? სხვა ვარიანტები არ გვაქვს. ჩვენ უნდა გავრისკოთ. მოდით წავიდეთ. ტანია, ორივე დავალება შევასრულეთ. რა არის ბოლო? მომისმინეთ, სამივე დავალების შესასრულებლად ერთ-ერთი მათგანი სამუდამოდ აქ უნდა დარჩეს. მეგობრების სულების გადასარჩენად საკუთარი თავის გაჭირვა მოგიწევთ. რა? ერთი ჩვენგანი უნდა დარჩეს აქ სამუდამოდ? სხვების გადასარჩენად? ჩვენ ამას არ ვაპირებთ. ან ოთხივე დავბრუნდებით სახლში, ან არავინ. ბავშვებო, ის მოდის. აა! აა! გაიქეცით! სამუდამოდ ვართ ჩარჩენილი ამ სამყაროში? კარგი რა, შემეძლო ახლა დივანზე ყოფილიყავი, პიცა მეჭამა და ადამიანობობას მეყურებინა. ახლა კი ამ რაღაც სამყაროში ვარ. მე კიდე შემეძლო რომ შეყვარებულთან ერთად ყოფილიყავი და კაკაო დამელია. მაგრამ შეყვარებული არ გყავს. კარგი, შემეძლო რომ გამეჩინა და მასთან ერთად მესეირნა პარკში. ახლა კი ყველა ჩემი ოცნება სამწუხაროდ მკვდარია. ძალიან კარგი, ყველანი თქვენ უკვე აქ ხართ. საკუთარ თავს მე არ ვეცი პატივი, რომ თქვენ დამალობანას თამაში შემოგთავაზეთ. ყველა თქვენგანს ციხეში წაგიყვანთ და გეცოდინებათ, რომ მომავალში არ დაარღვიოთ სამყაროთა ჰარმონია. კარგი ბავშვებო, ჩვენ მაინც გაწირულები ვართ, მაგრამ თუ რომელიმე ჩვენგანის გადარჩენის რაიმე შანსი არსებობს, ჩვენ უნდა ვისარგებლოთ ამით. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იგი. რას ლაპარაკობ, ნიკოლ? მინდა შევასრულო მესამე დავალება და დავრჩი ამ სამყაროში. თქვენ ასე შეძლებთ წახვიდეთ. ეს ერთადერთი გზაა. საკუთარი თავის გაწირვა გინდა? ჩვენ გუნდი ვართ და სასჯელს ერთად გადავიტანთ. არა? ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. მე რომ არ მეპოვა ის დაწყევლილი კარი, ჩვენ აქ არ ვიქნებოდით. ასე თუ შეხედავ, ყველაფერი ჩვენი ბრალია. ყველანი ერთად მოვედით აქ. მე გადაწყვეტილება უკვე მივიღე. იქნებ ჯობია რომ მე გავწირო თავი? კარგი, მიდი. ისე იცი რა, მე უკვე გადავიფიქრე. მიდი შენ წადი. მამამ მე უკვე შენზე მითხრა რომ არასდროს არ უნდა დაგიჯერო არაფერი. დარაჯო, მე მზად ვარ გავჭირო თავი, რომ სამუდამოდ დავრჩი ამ სამყაროში, რათა სხვები გადავარჩინო. ეს ჩემი არჩევანია. ბავშვებო, მოდით, შეხედეთ. ეს არის ის კარი, რომლითაც აქ მოვედით. გაიქეცით! ვფიქრობ, ეს იმიტომ გამოჩნდა, რომ ნიკოლმა ბოლო მესამე დავალება შეასრულა. წავედით! ნიკოლ, იჩქარე, გაიქეცი! ჩვენ მას ასე ვერ დავტოვებთ. გინდოდა საკუთარი თავის გაწირვა ყველასთვის. შეგიძლია დაეხმარო მას. ესენი ჩემი მეგობრები არიან. ეს კოშმარია. კარგი, გეთანხმები. უბრალოდ ძალიან მეშინია. ჩვენ ის უნდა გადავარჩინოთ. აა! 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 გაიჭირეთ იგი. აა! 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 კარგი, ეს ჩემი გამარჯვებაა. ჰა-ჰა-ჰა. წავიდეთ აქედან. მოდით წავიდეთ. ჩვენ გავაკეთეთ! იეს! მაგრამ ეს კოშმარი იყო. ეს საშინელებაა. მინდა შავალში ჩავისვარე. კარგი ხო, ჩვენ უბრალოდ გაგპრენკეთ. რას ლაპარაკობ? რაც შეეხება სხვა სამყაროს და დარაჯს? დარაჯი? ეს ჩვენი ნაცნობია, ჩვენი მეზობელია. ის ცოტათი უცნაურია, მაგრამ კარგად ითამაშა. მოჰკლავთ ყველას! 3 2 1 0, თქვენ მის ნიკოლის სახლზე ხართ. მადლობ რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და არ დაგავიწყდეთ დალაიქება და ჩვენ გავიქეცით. კარგად!